Գորիս Սագամոցդո ցենտրի մասսավլելթա կոմպետենցիայի դասադաստուրებელთა տեստზე 54 pedagogi არ გამოცხადებული. Ამის შესახებ ინფორმაცია Սագամոցդո ცენტრის ხელმძღვანელმა Թինა Գვერწითელმა მოგვაწოდა. Მისივე განმარტებით პირველ სესიაზე დარეგისტრირებული იყო 278, მეორე სესიაზე კი 126 აპლიკანტი გამოცდა დარღვევების გარეშე მიმდინარეობდა. Მასწავლებელთა კომპეტენციის დადასტურების ტესტზე მუშაობენ აპლიკანტები, 278 აპლიკანტი იყო დარეგისტრირებული დღევანდელ დღეს, 224 იმუშავა, რამდენიმე საგანში ჰქონდათ გამოცდა, აბარებდა ზოგი სამოქალაქო განათლების საგანს, ასევე იმუშავეს მათემატიკის ტესტზე და მუსიკის ტესტზე. ასე შვიდ გარემოში ჩაიარა მუშაობა. Იმედია შედეგები შესაბამისი იქნება. Სამოქალაქო განათლების მუსიკის და მათემატიკის გამოცდიდან გამოსული მასწავლებლები ტესტის სირთულეს აფასებენ. ავიც ნორმალური არ იყო მაინც არა მაინც ისეთი რთული. კი, წინა წელსაც გავდიოდ. შედარებით როგორი იყო როგორც? იგივე სირთულის არაფერი განსაკუთრებული. ნაირი იყო თითქმის. ერთნაირი იყო გა ხა ეს ნაწარმოების ანალიზია რთული, ყველასთვის რთულია, მე ვფიქრობ. დანარჩენი არაფერია ისეთი. მაგალითად მიჭირს ნაწარმოების ანალიზის ჩაწერა, იმიტომ რომ ახლა მე კონსერვატორი არ მაქვს დამთავრებული, არა ვარ მაინც და მაინც პროფესიონალი მუსიკოსი. მეორე საგანზე ვაბარებ და ალბათ ამიტომ. რა ვიცი, არ იყო ძალიან ძნელი. რა ვიცი, გავართვით თავი კარგად. შეგახსენებთ, რომ გორის საგამოცდო ცენტრში მასწავლებელთა კომპეტენციის დასადასტურებლად გამოცდაზე სულ 405 პედაგოგი იყო დარეგისტრირებული.